გოგო გათხოვდა გოგო და ერთი თვის მერე ხვდება თავის დაქალს ახლა და რაღაცა ილაპარაკეს, ისაუბრეს რაღაცა 1000 ხო. იჭერავეს და ამ გოგომ შესჩივლა მერე ახლა თავის ამ ახალგათხოვილმა რა ვქნა აღარ შემიძლიაო გოგო. ესე რას არ ვაკეთებო, ეს ჩემი ქმარიო ახლა მოვა სახლშიო საღამოსო საჭმელს დავახვედრებ, დედაჩემი რო საჭმელს გააკეთებდა, იმას რო გემოშავადანი ისე ვინაკეთებ. დედაჩემი შარვალს გავაუ, დედაჩემი რო გაუთავებდა ისე. დედაჩემი რო გიждავწვევით საღამოს, დედაჩემი რო პროსტინას გადააკრავს. ისე ვერავინ არ გადააკრავს. ხო, არ ეს დედაჩემი რო იატაკს მოცოცხავს ისე და ყველაფერს დამღალე დედაჩემი, დედაჩემი. მე ახლა ამ გოგომ რა ვიცი, ილაბა იმსჯელეს და რაღაც სტრატეგია ასწავლე, შენ მოდი ახლა რა ქენე თუ საღამოს რომ მოვაო. რაღაც სხვა რამეზე უნდა გადაატანიო ყურადღებაო და რაღაც სექსუალურად ჩაცმული დახვდიო კარებს, როგორც კი გავუღებო და შენ დადექე ასე და სექსუალურად ჩაცმული კაიო. ეგო გავარდა იყიდა ასე მოკლე ღამის პერანგი რაღაც პენუ არ გამჭვირვალე როა რო შავი ფერის. სექსუალურად რო გამოიყურებოდა. ეს შავი ჩულქები რაღაც აჟურნი ის რა ქვია მთელი ამბავი და ძალიან სექსუალურად ეს შავებში შავი ფერი ხო ის ცოტა ისეთი გამომწვევი და რაღაცა და ელოდება ახლა თავის ქმარს როდის მოაკაკუნა ქმარმაც ამან გააღო კარები და დაიხია უკან ცოტა 1-2 მეტრით და დადგა ასე სექსუალური პოზა მიიღო და შემოდის ეს ქმარი და რო შეხედა ამას. შავი დედაჩემს ხო არაფერი მეებართა. დედაჩემი ხო არის კარგად. შავები რო ეწვა. ესე იგი.